დავამკვიდროთ ის პრინციპები, რომელსაც უნდა ეფუძნებოდეს ნორმალური საგამოძიებო კომისია. რაც შეეხება მეორე საკითხს, მეორე საკითხიც გარკვეულწილად პროცედურას ეხება, ოღონდ ამაზე მსურს რომ მოკლედ დავასრულო, იმედია პასუხები არ იქნება, იმიტომ რომ საპასუხოდ და კითხვას არ ვსვამ. და ჩვენ საზოგადოებას უნდა უთხრათ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ჩვენ კომისიის წევრებს არ გვაქვს უფლება და ვერ მოვთხოვთ ირაკლი, ამ შემთხვევაში უფრო ირაკლი არის ირაკლისთან გადამისამართებით, ამ უბრალოდ პასუხი არ მინდა ამაზე საორგანიზაციო საკითხებში ვიმსჯელოთ. ერთ წუთში ვამთავრებ. ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის კანონზე იყო აქ ყურადღება გამახვილი და მე როგორც იურისტი და კომისიის თავმჯდომარის მოადგილე აქაც ვალდებულად ვთვლი თავს, რომ ეს საკითხი საზოგადოებისთვის განმარტო, რომ ოპერატიულ სამძებრო საქმიანობა არის მკაცრად გასაიდუმლებული. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ინფორმაცია არის მკაცრად საიდუმლო და ამ ინფორმაციაზე დაშვების უფლება აქვს სასამართლოს, წვდომა, პროკურატურის შესამის პირებს კანონით დადგენილი შესამის წესით და პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს. კაცრად არის რეგლამენტირებული, ვის აქვს წვდომა ასეთ სახის ინფორმაციაზე. ამიტომ მე როგორც იურისტი, როგორც კომისიის თავმჯდომარის მოადგილე, კიდევ ერთხელ ჩვენ საზოგადოებას განვმარტავ, რომ კომისიას ამ ეტაპზე არ აქვს არანაირი უფლებამოსილება ვინმეს მოსთხოვოს მკაცრად გასაიდუმლებული ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ მოგვაწოდოს ინფორმაცია. დაუშვებელია ესეთი რამე. მე თუ ამას მოვთხოვ ვინმეს, მაშინ ესე იგი მე ვთხოვ, რომ დაარღვიოს კანონი და ამის უფლებამოსილება მე არ მაქვს. ამაზეც თუ გსურთ, მე ვიმშელოთ უშუალოდ საორგანიზაციო საკითხებში. ეს მეორე საკითხი, რომელიც მინდოდა დამესვა. ეს არის მეორე საკითხი. რაც შეეხება შეკითხვებზე. ამ თემებთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები არსებობს, ამაზე გვექნება დისკუსია. არ გითახმები ძირეულად ამ შეფასებებში, მაგრამ ეხლა არ დავიწყებთ ამ დისკუსიას, იმიტომ რომ დრო ამ წუთში გამოყოფილი არის კონკრეტული პირების გამოკითხვაზე. თქვენ განაგძოთ. მესმის. კანონის მოთხოვნა, როდესაც არის ბატონო სერგი, ამ შემთხვევაში ჩვენს თანხმობა არ თანხმობაზე არ არის საკითხი, კანონის სრულდება. ბატონო, კანონის მოთხოვნის შეკითხვებს და მიხედვით მოქმედებს, ზუსტად ინტერპრეტაციაში არ გეთანხმებით ამ შემთხვევაში კონკრეტული ნაწილი ამ კომისიაში, ამას განვიხილავთ შემდეგ. ვიდრე რამდენიმე შეკითხვას დავსვამ, ქალბატონი ამბობს, რომ განცხადება მსურს გავაკეთო და თუ მისცემ თუფლებას, მე დაუთმობდი ახლა ამ დროს და დავიწყებდი მე შეკითხვებით. დიახ, ქალბატონო, თქვენ გააკეთოთ განცხადება. ბატონო სერგი, მე მოგმართავთ კიდევ ერთხელ თქვენ როგორც კომისიის თავმჯდომარეს. პირველი და აუცილებელი წესი, რომლის დაცვას ვითხოვ კომისიის წევრების მხრიდან. ეს არის ერთი პროცედურა და კანონი და მეორე პატივისცემა საკუთარი სტატუსის და პატივისცემა კომისიის წევრების მიმართ. ის რაც ახლა მოხდა ცოტა ხნის წინ, რომელიც გაცდა ყოველგვარ ფარგლებს და ყოველგვარ ზღვარს და გადადის უკვე პერსონალურ შეურაცხყოფებში, მე ძალიან პრინციპულად და კატეგორიულად ვითხოვ ამ კომისიამ იმისთვის, რომ შეინარჩუნოს სახე და მართლაც კონდეს რაიმე მანდატი იმისა, რომ იუთითოს ვინმე თუ კი ასეთ კანონდარღვევას აღმოაჩენს შესაძლო დარღვევის თაობაზე და დაადგინოს კანონდარღვევის ფაქტები, მან თავად უნდა წეს პატივი მინიმალურ სტანდარტს. ეს არაფერში არ ჯდება, ეხა არანაირ ჩარჩოში არ ეტევა, რაც აქ ხდებოდა სხდომის შეწყვეტამდე. მე როგორც ამ კომისიის წევრი კიდევ ერთხელ მოგმართავ და ძალიან პრინციპულად ვაყენებ საკითხს. თუ კი ასე გაგრძელდება სხდომა და კიდევ ერთხელ ადგილი ექნება მსგავს ქცევას, განსაკუთრებით ქალბატონ ხოშტარიასთან დაკავშირებით მოგმართავთ, რომელიც ვერ აკონტროლებს თავს და პერსონალურ შეურაცხყოფებზე გადადის, ამას ის აკეთებს მიკროფონის გარეშე, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ჩემთვის მიკროფონის გარეშე აკეთებს ადამიანი თუ მიკროფონში აკეთებს ასეთ რამეს, რაც ყოველგვარ ზღარცილდება და საკუთარ თავს აყედებს პირველ რიგში შეურაცხყოფას. თუ ეს გაგრძელდება, მე უკვე გავაკეთებ სხვა ტიპის განცხადებას და საერთოდ მიმაჩნია, რომ უკვე აზრი არ ექნება ამ ფორმატში, ამ კომისიასთან, კომისიის ფარგლებში მუშაობას. და შესაბამისად დავასაბუთებ მე რატომ და რა იქნება შემდეგი ჩემი გადაწყვეტილება. ეს არის ჩემი ძალიან პრინციპული პოზიცია, შეინარჩუნოს ყველა ელემენტარული ეთიკის სტანდარტი იმისთვის, რომ აკმაყოფილებდეს იმ მანდატს, რისთვისაც ის აგზის. ეხა რაც შეეხება ბოლო საკითხი, კითხვები მე წინა სხდომაზე რაც მქონდა, რამდენიმე კითხვა
დავსვი გამომძიებლებთან, თუ წარმოიშობა რაიმე სხვა საკითხი გავაგრძელებ, თუ არ იქნება შენარჩუნებული ეს მინიმალური მუშაობის ფორმატი და წესი, უბრალოდ კიდევ ერთხელ ამბობ, მე ასე ვეღარ ხედავ კომისიაში მუშაობისას, სადაც არც პატივს, არც კანონსემენ პატივს და არც სტატუსს და არც საკუთარ თავს და არც კოლეგებს არაფერს აღარ ცემენ პატივს. ამიტომ რაღაცას უნდა დავამსგავსოთ ეს კომისია და თქვენც მინდა გთხოვოთ, რომ ყველა გამოსვლაზე არ შეიძლება კომენტარის გაკეთება. ასაგებია, ხალბატონო, რადგან მე მთხოვეთ და მე მომართეთ, მე არ ვაპირებ ახლა პასუხებში შემოვიდე, მაგრამ ერთი განცხადება მეც მინდა რომ გავაკეთო. ნამდვილად კომისიის მუშაობის ფარგლებში კანონის პატივისცემა არის უაღრესად მნიშვნელოვანი და არც ერთხელ ამ კომისიის მუშაობის განმავლობაში კანონი არ დაურღვევია არავის. არც ერთხელ და არც მოხდება ეს და ძალიან სამწუხაროა, როდესაც კონკრეტულად თქვენ თუ კომისიის სხვა წევრები ხშირად აპელირებთ იმაზე, რომ ირღვევა კონკრეტული კანონების მუხლებ. ძალიან სამწუხაროა. რაც შეეხება ერთმანეთის პატივისცემას, ნამდვილად გიერთებით, რომ ერთმანეთის პატივისცემა არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი და ამ ერთმანეთის პატივისცემის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი არის ერთმანეთის დროის პატივისცემა. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ, ყველა კოლეგას მინდა მოუწოდო, რომ ერთმანეთის დროს და გამოსვლებს ვცეთ პატივი და ნუ ჩავეჭრებით ნურც მიკროფონი და ნურც მიკროფონის გარეშე და ვაცადოთ ერთმანეთს, რომ დავსვათ კითხვები კონკრეტულად მოწვეული ადამიანების მიმართ. ასევე მინდა გთხოვოთ, რომ იმ დროის განმავლობაში, რომელიც ჩვენ გვაქვს გამოყოფილი ჩვენ შორის არსებული შეთანხმების მიხედვით გამოკითხვისთვის, კითხვები დაუსვათ მოწვეულ სტუმრებს და არა ერთმანეთს. ვაკეთოთ არა პოლიტიკური განცხადებები, მათ შორის კომისიის დისკრედიტაციისკენ მიმართული განცხადებები, არამედ კონკრეტული კითხვებით მიმართოთ ადრესატებს, რომლებიც ჩვენთან არიან მოსული. რაც შეეხება პროცედურულ საკითხებს, მათ შორის საორგანიზაციო თემებთან დაკავშირებით თუ კონკრეტული კანონების ინტერპრეტაციასთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებით კონკრეტული მუხლი არის დღის წესში, რომელსაც ყველა მეთად ხარი დაუჭირეთ, ეს არის მესამე მუხლი, მესამე საკითხი ჩვენ დღის წესში, იქ განვიხილოთ ეს ყველა თემა. ამიტომ კიდევ ერთხელ მე აღარ შევალ ახლა მეტ კომენტარებში, ბატონო ანრი, ხალბატონო ეკა, თქვათ განაგზოთ გამოკითხვა, უბრალოდ დაიწყოთ გამოკითხვა, იმიტომ რომ 9:00 საათი უკვე გავიდა, რა თქმა უნდა თქვენ ეს დრო გეკნებათ და დამატებული, მაგრამ კიდევ ერთხელ ამოცანა ჩვენი ამ წუთში არის, რომ კონკრეტული გამოკითხვა ჩატარდეს მოწვეული სტუმრების, ბატონი ბედოიძის და ბატონი ფიფიას. ახლა თქვათ დაუბრუნდეთ დღის წესრიგის შესაბამის საკითხს. მადლობა. მადლობა ბატონო სერგი. ასევე ბატონო ანრი, სანამ განაგზობთ, როდესაც კითხვა დასრულდება, შემდეგ როდესაც ჩაითვება მიკროფონი, მე აღარ ჩავთავ სხვის მიკროფონებს გარდა იმ ადამიანებისა, რომლებიც სვამენ კითხვას და პასუხობენ ამ კითხვებს. როიცოდეთ, მაქსიმალურად შევეცდები, რომ იყოს უზრუნველყოფილი ის, რომ მარტო კითხვის დამსმელი და ადრესატი ამ კითხვის იყონ, ასე ვთქვათ, ჩართულები. დანარჩენებს ყველას ვთხოვ, რომ თავი შეიკავონ ნებისმიერი სახის კომენტარებისგან ამ დროის განმავლობაში. ხალბატონო სოფო, დანარჩენებს ვთხოვ, რომ თავი შეიკავონ კომენტარებისგან ამ დროის განმავლობაში. დიახ, ბატონო ვარმი, განაგზეთ. მე შეკითხვა მაქვს როგორც ბატონ ირაკესთან, ასევე ბატონ შალბასთან. კერძოდ მაინტერესებს, რამდენი პროკურორი ახორციელებდა საპროკურორო ზედამხედველობას ამ საქმეზე, ვინაიდან ეს არის იყო მნიშვნელოვანი საქმე და ძალიან ბევრი საგამოძიება მოქმედება უნდა ჩატარებულიყო. მაინტერესებს, რამდენი პროკურორი ახორციელებდა საპროკურორო ზედამხედველობას ამ საქმეს. მოგახსენებთ საპროცესო ზედამხედველობას ხსენებულ სისხლსამართლის საქმეს უწევდა ბატონი ზღვია თხაკაძე, კალბატონი ინა გუგუშვილი, ასევე ჩართული იყვნენ სხვა პროკურორები, გიორგი მუკბანიანი და გოჩა ქორაი. ამ პირებიდან ვინ ახორციელებდა უშუალოდ მითითებებს კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედებებთან დაკავშირებით და რა ინტენსივობით? საპროცესო ზედამხედველობასთან მოიხსენებათ, აქვს ყოველდღიური, ყოველ საათში და ზოგადად სისხლსამართლის საქმეზე გამოძიების ეტაპზე ძალიან ხშირი კომუნიკაცია. ძირითადად კომუნიკაციაში ვიმყოფებოდით ზვია თხაკაძესთან და ინა გუგუშვილთან. მათი უშუალოდ დავალებით თუ არის განხორციელებული სხვადასხვა საგამოძიებო მოქმედებები, რომლებიც მათთან შეთანხმებულად თქვენ განახორციელეთ?
როგორც მოგეხსენებათ გამოძიების პროცესში, რა თქმა უნდა, როგორც მოგეხსენეთ, არის აქტიური კომუნიკაცია და რა თქმა უნდა, ურთიერთშეთანხმებით ხდება მრავალი საგამოძიებო საპროცესო მოქმედებების ჩატარება. ძალიან ბევრი არის ესეთი საგამოძიებო მოქმედება, რომლებიც თანხმდებოდა უშუალო ზედამხედველ პროკურორს. და ყველა ეს პირი მთელი ამ ხნის განმავლობაში ყველა ახორციელებდა საპროკურორის ზედამხედველობას, ანუ რა დავა კონკრეტოდ რა პერიოდის განმავლობაში ახორციელებდა ყველა ეს პირი, ანუ თქვენ ბრძანეთ რომ ხაკაძე და გუგუშვილი, აი ამ ორივე ეს პირი ახორციელდა მთელი საგამოძიებო პერიოდის განმავლობაში საპროცესო ზედამხედველობას. კიდასურად. კეთილი. შემდეგი შეკითხვა, რაც მაინტერესებს, ეხება არასუწრონების გამოკითხვას, გაიჟღერა უკვე იმან რომ რა დროის რა მონაკვეთში ამყოფეთ ეს იყვნენ ეს პირები საგამოძიებო ორგანოებში გამოკითხვაზე. მე მაინტერესებს იყო თუ არა რაიმე პროტესტი იმასთან დაკავშირებით, რომ ადვოკატის მხრიდან, უშუალო წარმომადგენლის მხრიდან, მშობლის მხრიდან, რომ უარი განეცხადებინათ საგამოძიებო მოქმედებაში მონაწილეობაზე, რასაც თქვენ ახორციელებდით. Ну, რასაც ახორციელებდით, ანუ აქ საუბარი იმაზე, რომ თქვენ ბრძანეთ, რომ კონკრეტული პირები ყავდათ გამოკითხვაზე, გასაუბრებაზე. მაინტერესებს, ხომ არ გააპროტესტა ვინმე? რაიმე ფორმით, კონკრეტული რაიმე. მოგახსენებთ ბატონო ანრი. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გიპასუხებთ, რომ არც ერთი განცხადება საჩივარი ამ პროტესტი არ შემოსულა ამ ფაქტებთან დაკავშირებით, არც მოწმეებიდან, არც მათიკავნიერ წარმომადგენლებიდან, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, არც სხვა ინსტანციებისთვის მიუმართავთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ცნობილია, რომ რაიმე პროტესტის ფორმა ყოფილიყო მათთან გასაუბრებასთან დაკავშირებით ან იმ საპროცესო მოქმედებებთან, რაც შესრულდა. ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, ჩემს როგორც ცნობილია, თითქმის ყველას გამოკითხვას ესწრებოდა კანონიერი წარმომადგენელი ან ადვოკატი ან ორივე ერთად. თუ იყო ისეთ შემთხვევაც, რომ ვინმე არ ყოფილიყო კანონიერი წარმომადგენელთან ან ადვოკატთან ერთად. გიპასუხებთ, რა თქმა უნდა, თითეულ არასრულოვანს თან ყველა შემთხვევაში ახდა კანონიერი წარმომადგენელი, თუ არ იქნებოდა კანონიერი წარმომადგენელი და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ მოვიწოდეთ ეს ვთქვათ პირს, ვინც გაუწევდა მას კანონიერ წარმომადგენელს, საპროცესო წარმომადგენელს, ესე ვთქვათ. ხოლო რაც შეეხება ადვოკატს, ნუ ყველა მოწვეს ადვოკატი არ ყოლია, მაგრამ თითქმის უმრავლესობას ყავდა ადვოკატი, ასევე რა თქმა უნდა შეეთავაზათ მათ, რომ თუ საჭიროების შემთხვევაში უზრუნველყოფით მათი ადვოკატით უზრუნველყოფას. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი მინდა დავსვა კიდევ და კითხოთ, ხომ არ ყოფილა რომელიმე თანამდებობის პირის მხრიდან, ვის დაქვემდებარებაში თქვენ ბრძანდებით, ან ნებისმიერი სხვა პირის მხრიდან რაიმე საგამოძიებო მოქმედებაზე თავშეკავების შესახებ, რომ თავი შეიკავეთ რომელიღაც კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედებაზე, ასეთი ფორმით რაიმე დავალება, რაიმე სახის მოთხოვნა რომელიმე თანამდებობის პირის მხრიდან ხომ არ მიგიღიათ? გიპასუხებ, ცალსახად უარყოფით პასუხი მაქვს აღნიშნულ კითხვაზე, არც ერთ თანამდებობის პირის მხრიდან მსგავს ქმედებას ადგილი არ ქონია. ბატონო შალვა, თქვენც როგორ გიპასუხოთ? გიდასტურებ, თუ არავის ქვენ რაიმე გარკვეული მითები არ ყოფილა ჩარევა. და მოგახსენებთ აღნიშნულთან დაკავშირებით, რომ კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედებებთან დაკავშირებით, ბატონო ანრი, როგორც მოგიხსენებათ, საქმეში არსებული მასალები და ის ოპერატიული ინფორმაცია, რაც გამოძიების წარმოებელ პირთან იყრის თავს საპროცესო ზედამხედველ პროკურორთან შეთანხმებით, ხდება შემდგომი საგამოძიებო მოქმედების ჩატარება. სწორედ ეს იყო აქაც გამსაზრდელი, თუ რა საგამოძიებო მოქმედებები უნდა ჩატარებული. გასაგებია და ბოლო შეკითხვა, რაც მე მაქვს, ხომ არ არის რაიმე სახის ინფორმაცია ან რომელიმე კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედებასთან დაკავშირებით, ხომ არ გსურთ კომისიას უთხრათ რაიმე ისეთი, რაც აქამდე არ გითქვამთ, რომელსაც თვლით, რომ არის მნიშვნელოვანი კომისიისთვის? ხომ არ თვლით საჭიროთ, ანუ მე ვინაიდან ამ ეტაპზე მეტი შეკითხვა არ მაქვს, მაინტერესებს, რაიმე ხომ არ გსურთ მიაწოდოთ კომისიას, რომელიც მნიშვნელოვანია კომისიის საქმიანობისთვის და რომელსაც ყურადღება უნდა გაამახვილოს, თუ გაქვთ რაიმე ასეთი, გთხოვთ გითხრათ. ხსენებულ მომენტში მსგავსი არ გვაქვს. ავდგასო.
მე პირველ რიგში მინდა სანამ კითხვას დავსვამ, ასევე ერთი განცხადება გავაკეთო და ვთქვა, რომ ეს კომისია, ძვირფასო კოლეგებო, ოპოზიციას მიმართავ, შეიქმნა იმისთვის, რომ ის უდიდესი ტრაგედია, რაც დაატყდა თავს სარალიძეების და დადუნაშვილების ოჯახს. ხავდანას პროცედურაზე არის განცხადება? ბოდიში, ერთი წუთით, მე ვარ კომისიის წევრი. რომ ვიცოდე, თუ პოლიტიკური განცხადება არის. ბატონ სერგი, მე ისეთ განცხადებას გავაკეთეთ, როგორც მე მინდა და მე მგონი არ უნდა შეგიძლიათ. კარგი, თქვენი განცხადება თუ არ უნდა შემითახო, თუ იქნება რომ ადრესირებული ინმეზე, ისოდეთ რომ პასუხი გაეცემა. შვენი დროის ეს წეღან არ იყო წესი და ეხა გახდა წესი? დიახ, ბატონო სოფო, მას შემდეგ რაც ბატონ არნისთან შევთანხმდით რომ გავაგზავნებდით და გამოკითხვას თქვენი მხრიდან, გამოკითხვა გაგზავნა. თუ ეხლა უკან უბრუნდებით ეს წესი ირღვევა, რომ არა გამოკითხვა გრძელდება, არამედ ხდება განცხადებები, მაშინ თუ იქნება ადრესირებული იმეზე, მაშინ ამაზე იქნება გაკეთებული პასუხი. კანონის ინტერპრეტირებას. კი ბატონო. კეთილი. ოღონდ ყველა სხვა შემთხვევაში იგივე წესი უნდა გავრცელდეს. ამაზე უნდა შევთანხმდეთ აუცილებლად. ეს კომისია შეიქმნა დაუბრუნდები ისევ იმ საკითხს, რომ ის უდიდესი ტრაგედია, რაც დაატყდა ორივე ოჯახს, ამაზე დადგინდეს ჭეშმარიტება და ეს შედის ყოველას ინტერესში პირველ რიგში. მართველი გუნდის ქართული ოცნების ინტერესში იმისთვის, რომ არ დარჩეს საზოგადოებაში არც ერთი კითხვა განსაკუთრებით ოჯახთან მიმართებით. ანუ ოჯახს არ დარჩეს არც ერთი კითხვა ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ წავიდეთ იმ გზით, რასაც ქვია ჭეშმარიტების დადგენა და დავსვათ შესაბამისი კითხვები, ჩვენ ხედავთ იმის მცდელობას, რომ პროცესი ევროპული საქართველოს მხრიდან წავიდეს არასწორი გზით და რას გულისხმობ, ეხავე გეტყვით არგუმენტირებულად. პირველი, ბატონ მაანდრიმ, ჩემმა კოლეგამ თქვა ამასთან დაკავშირებით, რომ მეხუთე მუხლის დარღვევას თხოვთ პირდაპირ სამართალდამცავებს, არ თხოვთ ისეთ ინფორმაციის მოწოდებას, რაც არის კანონით მკაცრად გასაიდუმლოებული და თუ ისინი მოგვაწვდიან ჩვენ ამ ინფორმაციას, მაშინ ისინი კანონს დაარღვევენ. მეორე საკითხი, ეს არის ეხება პოლიციის შესახებ კანონს, ბატონმა ირაკლიმ აპელირება გააკეთა 19-ე მუხლზე, ეს არის პირის გამოკითხვა. ბატონ ირაკლი, ეს ღონისძიება საპოლიციო შედგება ორი ქვე ღონისძიებისგან. პირველი მუხლი და მეორე მუხლი. თქვენ წაიკითხეთ შეგნებულად მხოლოდ პირველი მუხლი და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იცით მეორე მუხლის არსებობის შესახებ, რომელიც არის საფუძველი ამ შემთხვევაში პოლიციის ხრიდან საქმიანობის. ანუ მეორე მუხლი პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ პოლიციას აქვს უფლება გამოკითხოს პირი იმ შემთხვევაში, თუ ამ პირს აქვს რაიმე შესაბამისი ღირებული ინფორმაცია და არასრულწლოვნის შემთხვევაში აუცილებელი არის მისი კანონიერი წარმომადგენლის მშობლის ყოფნა. თქვენ შეგყავთ საზოგადოება პირდაპირ შეცდომაში, აი პირდაპირ ვიძახი ამას და მე მრჩება ისეთი შთაბეჭდილება, რომ თქვენ გინდათ კომისიის საქმიანობა წაიყვანოთ არასწორი გზით. ეს რაც შეეხება თქვენ საქმეებს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ესეთი არაკვალიფიციური არ ბრძანდებით, რომ მარტო პირველ მუხს კითხულობდეთ და მეორე მუხს არ კითხულობდეთ. ეხა რაც შეეხება კითხვებს. ეხა რაც დაასრულებს კითხვებს და შემდეგ იქნება პასუხი აუცილებლად. ეხა რაც შეეხება კითხვებს, თქვენ დაასრულეთ ბატონ ირაკლისთან კითხვები, ხალხო სოფო? ბატონ ირაკლისთან კითხვები არ მქონდა, რომ თქვენ კითხვა ეხებოდა იმის პასუხად, რაც მან გააკეთა, რომ საზოგადოება შეიყვანა შეცდომაში. ბატონ ირაკლი, ერთი წამით ბატონ ირაკლი, ერთ წუთ მოითმინეთ. ხალბატონო სოფო. ხალბატონო სოფო. თქვენთან არ დამისვამს. მე გავაკეთე ხალბატონო სოფო. თქვენი არასწორი პოლიტიზირებული ქმედების. დიახ, ხალბატონო სოფო, კითხვები დასვით და შემდეგ სანა ბატონი შალვა ან ბატონი ირაკლი უპასუხებენ, პასუხი იქნება თქვენს მიერ პირველ საკითხზე დასმულ საკითხზე. ხო, დაასრულეთ თქვენი კითხვა. კარგი, რა შეეხება კითხვას უშუალოდ პოლიციელებთან მიმართებით? მაინტერესებს რომელიმე ეტაპზე თქვენი საქმიანობის ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. იყო თუ არა რაიმე პრეტენზია ვინმეს ხრიდან გამოთქმული, მათ შორის ის პირები, რომლებიც გამოკითხეთ და ასე შემდეგ, ანუ უშუალოდ თუ დაფიქსირდა ესეთ შემთხვევა, მათ შორის არასრულწლოვნების ხრიდან რაიმე პრეტენზია პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით და თუ იყო, მოახდინეთ თუ არა ამაზე რეაგირება, თუ არ მოახდინეთ, რატომ არ მოახდინეთ ამაზე რეაგირება? ასე რომ ბატონო, ბატონო, ერთხელ გამოთეთ მიკროფონი, სანამ ჩაგირთავთ ეხლავე პირველი საკითხი ეხებოდა კონკრეტული კანონის ინტერპრეტაციას, რომელიც თქვენ მოიყვანეთ. ეს იყო რეალურად კითხვა ბატონ ირაკლის მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ ის თვამდა. ბატონ ირაკლი, ხო, ძალიან მოკლედ, ერთი წუთის რეგლამენტში, ხო, მოკლედ უპასუხოთ, შემდეგ გადავალთ ბატონ შალოს. დიახ, ბატონ სერგი,
პირველ რიგში თავად წარმოდგენილი ასე ვთქვათ პიროვნებების ბატონ შალვას ხრიდანაც, ბატონ ირაკლის ხრიდანაც მუდმივად იყო აღრევა კანონების ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის ფარგლებში, ოპერატიული ღონისძიებები ჩაატარეს თუ საპოლიციო კანონმდებლობის ფარგლებში, პოლიციის შესახებ კანონის ფარგლებში საპოლიციო გამოკითხვა ჩაატარეს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გამოიკვეთა ძალიან მნიშვნელოვანი დარღვევა პოლიციის საქმიანობაში, როდესაც მათ გამოკითხეს ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის პოლიციის შენობაში და არა მხოლოდ ის ორი დასახელებული, ძალიან ბევრზე ფაქტობრივი ინფორმაცია საქმის მასალებშიც კი მოიპოვება, რომ ისინი პოლიციის განყოფილებაში იყვნენ გამოკითხულები და გამოიკითხნენ ღამის განმავლობაში, გამოიკითხნენ ხანგრძლივობის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი დარღვევით და შესაბამისი ოქმები და პროცედურები ჩატარებული არ არის. ამიტომ გარდა იმისა, რომ წერილობით მოგიწევთ ამაზე პასუხისგაცემას, სახელობითად რომელი პოლიციელები ატარებდნენ ამ საპოლიციო ღონისძიებას და რატომ არ შედგა ოქმი და ვის მიმართ, ამაზე ასე ვთქვათ მოგიწევთ პასუხისგაცემა. რაც შეეხება ქალათონ სოფოს, ქალათონ სოფო მართლა გასაოცარია, რომ თქვენ გაინტერესებთ შობელმა გააპროტესტოთ თუ არა, რომელმაც არც კანონმდებლობა იცის და იმ წუთას ძიმე ემოციურ მდგომარეობაშიაც და მე დამასრულებინეთ, დიახ, ქალათონ სოფო, დამასრულებინეთ თქვენ ადამიანის უფლებათა და დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს, განაღლებთ შობელმა გააპროტესტა თუ არა ეს? შობელმა გააპროტესტა თუ არა? და არ გაინტერესებთ პოლიციელები რატომ არ ღობდნენ კანონს, რატომ არ ღობდნენ პოლიციელები კანონს და რატომ კითხავდნენ? ან ავეთო ქალათონ სოფო, დიახ, რა მოხლიც მიგვითითა, რა მოხლიც მიგვითითა ქალათონ სოფო, პოლიცია არც ის მუხლი, არც ერთი მუხლი არ იძლევოდა საშუალებას ქალათონ სოფო, არც ერთი მუხლი საშუალებას არ იძლევა პოლიციის შესახებ კამის, არც ერთი მუხლი არ იძლევოდა საშუალებებს, არასრულწლოვნები მთელი ღამის განმავლობაში ყოლოდათ პოლიციის შენობაში, ყოლოდათ 2 საათზე მეტი ხნის განმავლობაში, კომად ღამის საათებში. ამიტომ ოცად საუბრობთ რომ ამის უფლება არ ქონდათ, ეს არის პასუხი და თქვენ ამითი შეწუხდეთ ჯობია და არა იმით შობელმა ეს გამოიცნო თუ არა და გაპროტესტო. კი, გაგეცი, გაგეცი პასუხი სოფო. პოლიციის შესახებ კანონი არ აძლევდა უფლებას არასრულწლოვნები მთელი ღამის განმავლობაში, ყოლოდათ პოლიციაში გამოეკითხათ ესანი, არ აძლევდა უფლებას გამოეკითხათ პოლიციის შენობაში ვინმე და ოქმიაცეთ. თქვენ მკითხეთ ახლა პასუხს არ უსმ. ბატონ შალვა, გთხოვთ. თქვენს მიმართ იყო ქალბატონი სოფოს კითხვა. მოგახსენებთ ქალბატონ სოფო? გეკნება ამის მე პასუხი საშუალო. იპასუხებთ რომ გამოკითხები და გასაუბრები ხდებოდა ნებაყოფლობით, რა თქმა უნდა, გამოსაკითხ პირებთან. არავის ხრიდან კიდევ ერთხელ გიდასტურებ, რაიმე საჩივარიან პროტესტი არ დაფიქსირებულა ჩვენთან. საერთოდ არავის ხრიდან. არც არასრულწლოვნების ხრიდან, არც მათი კანონიერი წარმომადგენლების ხრიდან. არც შემდგომ გამოძიების პროცესში. ხავდასო მიკროფონი ჩაწერე. სამართლა დამცავების ხრიდან ხომ არ უთქვამს ვინმეს, რომ რაიმე დარღვევა შეიძლება ქონდეს აქ ადგილი, ან დიუაქციოთ ამას ყურადღება? არანაირი ინფორმაცია ამის შესახებ არ ქონდა. გასაგებია. ბატონო ირაკლი, თქვენ არ გაეცით ჩემ კითხვას პასუხი, თუ პასუხი გინდოდათ, რაზეც ბატონმა სერგიმ დრო მოგცათ და გადაიტანეთ აშკარად საკითხი და გადადით დემაგოგიაში, როგორც ეს თქვენს პოლიტიკურ ძალას ჩვევია. ეს არ არის ახალი ამბავი, გასაგებია. ბატონო ირაკლი, დავასაზროთ, კითხვას გისვამ და გექნება საშუალება რომ პასუხი გასცეთ. ბატონო ირაკლი, მე მივიღე პასუხი, ისეთი პასუხი, რაც მე ჩავთვალე რომ საკმარისია. დანარჩენ თქვენ დასვით კითხვა და მაგის ჩები ჩამოყალიბებული აზრი და თქვენ აგძელებთ. არ დამისრულებია. კარგი. თქვენ აგძელებთ იმ დემაგოგიას, რომელიც არის ჩეული თქვენი პოლიტიკური პარტიისთვის, სამწუხაროდ მაინც არ გაეცით ჩემ კითხვას. პასუხი მაინც არ. სერგი, რატომ ისე დავა? უკანონო. ხაბდან სოფო, ჩართეთ მიკროფონი და ისაუბრეთ. ო, არა, გამორთული იყო და იმიტომ. ხო, ხელს უდაჭეთ, გამოიწובה. თუ დააჭეთ მეორე ჩაიწოვა. სამწუხაროდ მე რასაც ხედავ, აქ აქვს 2 მაგ სტანდარტს ადგილი, ოდესაც ჩვენ საუბრობ და რაღაც კითხვები გვაქვს, აქ ან გვაჩერებენ, ან არაკმაყოფილებთ, ან გვიზღუდავენ საუბარს, ოდესაც თქვენი პარტიის წარმომადგენლები საუბრობენ, აქ შეუზღუდავი უფლება მათ შორის ჩვენ საუბარშიც რომ ჩაეჭრან. ამას ხედავს საზოგადოება და გამოიტან შესაბამის დასმას. მადლობა. ხალხო სოფო, მორჩით ხომ კითხების დასმას? კარგი, ბატონ დიმიტრი. არ ვიცი კითხებზე გადავა პირდაპირ. ხო, ესე ჩემი კითხვა ესეთი, მე დაუბრუნდები წინა დღესაც კონდა რაზეც დავიწყეთ საუბარი, ანუ ჩემი ერთ-ერთი ვერსია არის რომ შესაძლებელია იმ კონკრეტულ შემთხვევას გარდა მკვლელობის ბრალდებისა იყოს თქვათ ხულიგნობის კუთხით წარმართული. მე მსმის რომ ძირითადად პროკურატურის საქმეა, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინტერესებს თქვენ თუ ქონდათ ესეთი გაჩნდა ესეთი ვერსია რომ გამოიკვლიოთ სხვა ჩუბის სხვა მონაწილე, ჩუბის კონფლიქტის მონაწილეები, თქვათ ექსპერტიზა მათი ქონდა თუ არა გარკვეული დაზიანება ცირიან შუბოკიან თუნდაც
გარდა იმისა, ჩვენ რაც ვიცით, ანუ ვიცით ერთი მსუბუქი დაზიანება და ორი მკვლელობა. დიახ, მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, დაინიშნა რამოდენიმე პირზე ექსპერტიზა, ვიზაც ვინც ჩვენებებში გადიოდა, რომ შესაძლოა ქონოდა რაიმე სახის დაზიანება, თუმცა რაიმე დაზიანებებზე არ აღმოაჩინეთ. გარდა, მე მგონი, გჯოს და დაკავებელ გბოს ჰქონდათ რაღაც გარკვეული მცირე დაზიანებები. სხვა არავის არანაირი დაზიანება გარდა გმსა, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, არ ქონდათ. ანუ ამ შემთხვევაში გჯოს მიმართ, რომელიც იზახის რო თავჩენებაში რო სულხა შეეკრა და ანუ მისი ცხეულის გამოკლება თუ ჩატარდა, ან სხვა პირების, რომელზეც რაღაც ჩვენებებში არის ნათქვამი, ერთმა მეორეს მუშტი დაარტყა, ან მუშტურ ყამდა, ანუ აი ეს ამ კუთხით თუ არის ექსპერტიზა წარმოებული. დიახ, რა თქმა უნდა, როგორც მოგახსენეთ, ყველა იმ პირზე, ვისაც შესაძლოა რაიმე სახის დაზიანება მიიღო, სხეულის დაზიანებაზეა საუბარი, დაინიშნა შესაბამისი სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა, რომლის დადგენილებებით და დასკვნებით მოცემულია იმ საქმეში, რომელიც ვინ გადმოგეცა, თუმცა როგორც აღვნიშნე, გმს გარდა ესეთი დაზიანება არც ერთგვარი არ ხო. და ამის ერთობლივით მიუხედავად შეგვიძლია თქვათ, რომ განხილული, ასე ვთქვათ, ვერსიების დროს სამუშაო საგამოძიებო ჯგუფში არ განიხილებოდა ამ ბრალდების წაყენებას, რომ ეს იყო ჯგუფური ხულიგნობა. ხულიგნობაზე მე წინასწარმეტყველებაზეც გაგეცით პასუხი და უბრალოდ ახლა შეფასებაში რა თქმა უნდა კიდე ერთხელ შევალ. შეფასებას არ გულისხმობ, მე გულისხმობ საგამოძიებო ჯგუფი, როდესაც პროკურორის წარმომადგენლებიც მონაწილეობენ და პოლიციისაც. ამ შემთხვევაში განიხილებოდა თუ არა ესეთი ვერსიაც, რომ ეს საქმე ვთქვათ დაკვალიფიცირდეს როგორც ხულიგნობა, ჯგუფური ხულიგნობა. კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ ხულიგნობა იმისთვის, რომ საქმე დაკვალიფიცირდეს ხულიგნობად, იმისთვის, რომ პირი პასუხისგებაში მის ესე ვთქვათ მიცემული იქნას ხულიგნობის ბრალდებით, რა თქმა უნდა გვჭირდება დასაბუთებული ვარაუდი, რომ პირმა ჩაიდინა აღნიშნული მართლაც წინააღმდეგო ქმედება და რომელიც მოცემულ სამართლის საქმეში არ მოიპოვება, არ შეიქმნა შესაბამისი სტანდარტი, ხოლო რაც შეეხება კვალიფიკაციას აღნიშნულზე საპროცესო დამხმარებლები გაქცევენ უფრო ისეთ პასუხს. მე ვარ გამომძიებელი, მე ვაგროვებ მტკიცებულებებს და მე მგონია, რომ არ არის დასაბუთებული ვარაუდი სტანდარტი მოცემულ საქმეში, რომ მოხდარიყო კონკრეტულ პირთა ხულიგნობის ბრალდებით პასუხისგებაში მიცემა. მესმის რომ ძირითადად მაინც პროკურორის მიმართ არის კითხვა, მაგრამ მაინც ახლა მე ვკითხულობ, ხულიგნობა ეს არის ქმედება, რომელიც უხეშად არ გვაქვს საზოგადოებრივ წესრიგს, რის რაც სახეზე გვაქვს და გამოხატავს საზოგადოებრივ აშკარო პატრიციონულობას, ანუ გინება და მანქანაზე ახტომა რაღაცები, ესეთი ფაქტები ფიქსირდება, ჩადენ ძალადობიდან ძალადობის მუქარად, ანუ ძალადობაც გვაქვს და მუქარაც. კარგი, გაგცემთ პასუხს, კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ამ შემთხვევაში, ნუ კიდე ერთხელ ამ შეფასებაში არ შევალ, მაგრამ მე ვიტყვი ესეთ რაღაც, რომ მოტივი და მიზანი უნდა იყოს საზოგადოების ეს თავის აშკარა უპატივცემლობა და შეურაცხყოფა. ამ შემთხვევაში ეს უფრო რთული საკითხია, უფრო მეცნიერული საკითხია. მესმის, რომ მოტივი ამ შემთხვევაში სხვა იყო და არა თავის თავად ეზოს. არის მოტივი მთავარი, რის მოტივი აქ იმ პირს, რომელიც იგინება, რომელიც ესე ვთქვათ ჩადის ამ ქმედებას და იმისათვის, რომ მას ბრალად შეერაცხება თუ არა ეს ქმედება და იქ ჩაითვლება თუ არა მართცა წინააღმდეგო ეს ქმედება, ეს არის უკვე სამართლებრივი შეფასების საკითხი. ეხლა კიდე ერთი, ხო ცოტა უფრო სხვას, ცოტა შეიძლება აბსტრაქტული საკითხია, მაგრამ თქვენ ხშირად არის საუბარი იმაზე, რომ 35 დღე იყო პრაქტიკულად გამოძიების. აი თქვენ რა კვარისობა დაგჭირდათ ამ საქმეში, რას გამოძიებდით, რომ არ ყოფილიყო 35 დღე და ყოფილიყავთ შეუზღუდავი, როგორც თქვა სხვა შემთხვევაში, არასრულწლოვანების შემთხვევაში. აი თქვენი კითხვები ამ გამოძიების მიმართ სასამართლომ და სასამართლოში გაგზავნამდე. Ну, რა თქმა უნდა, დროის ფაქტორიდან გამომდინარე, მოგახსენებთ, ყველაზე მნიშვნელოვანი გარემოება ჩემი აზრით არის, რომ როგორც თქვენ მოგეხსენებათ, 25-ზე მეტი ექსპერტიზა არის მოცემულ სამართლის საქმეზე დანიშნული. ექსპერტიზას ნიშნავთ, რა თქმა უნდა, საქმეზე ობიექტური წეშმარიტების დადგენის მიზნით. ექსპერტიზის დასკვნები ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დავგეგმოთ მომდევნო საგამოძიებო მოქმედებები. როგორც მოგეხსენებათ, მხოლოდ 5 თუ 6 ექსპერტიზა მოვიდა საქმის გამოძიების ეტაპზე და ისინიც ეხსენებული ექსპერტიზის დასკვნების ჩვენ მივიღეთ უკვე ბოლო დღეებში 27 დეკემბერს, 28 დეკემბერს, სულ ამოდენიმე დასკვნა იყო მანამდე. Ну, შესაბამისად, შესაძლებელია მეტი დრო რო გქონდა, მეტი ადამიანი გამოგვეკითხა, მეტი ინფორმაცია მიგვეღო, ესე კონკრეტულად ვერ დაგისახელებ. Ну, რაც უფრო მეტ ეს 31 დღეში, რა შესაძლებლობაც იყო, რისი რა აუცილებლობაც იყო, რა თქმა უნდა, და რაც იყო საჭირო, ყველაფერი ჩატარდა, ყველა გამოიკითხა, თუმცა რა თქმა უნდა, მეტ დროში უფრო მეტ საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდებოდა, უფრო მეტ მოწმე გამოიკითხებოდა და ასე შემდეგ. მაგრამ ხო,
ამ ეტაპზე როგორც მოგეხსენებათ კიდევ ერთხელ განმეორდები რომ გამოყოფილი არის გამოიყო საქმე რომელიც გადაეცა გამოსაძებლად შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალურ კრიმინალურ პოლიციის დეპარტამენტს და აღნიშნულ საქმეზე მიმდინარეობს აქტიური საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება. არ კოლეგებო, დარჩათ ვინმე კიდევ კითხვები? არა, რადგანაც კითხვები აღარ არის ალბათ კითხვები აღარ არის, მაშინ შეგვიძლია რომ ეს საკითხი ჩავთვალოთ ამოწურულად კონკრეტულად ბატონი შალობედოიძის და ბატონი ირაკლი ფიფიას მოსმენა ძალიან ბევრი კითხვა იქნა დასმული, მათ პასუხები მიღებული იქნა, ნაწილი დამაკმაყოფილებელი, ნაწილი შეიძლება არ დააკმაყოფილა კოლეგები. ჩვენ კონკრეტულად შეფასებაზე შემდეგ გვიმშველებთ, ბუნებრივია, როდესაც იქნება ან კონკრეტული რეკომენდაციებისა, კონკრეტული საბოლოო დასკვნის მიღების დრო ამ კომისიის ფარგლებში. დიდი მადლობა ბატონო შალვა, დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ბატონ სიგუას რაც შეეხება მისი გამოჯანმრთელების შემდეგ ჩვენ მასთან დაკავშირებით თუ კონკრეტული კითხვები გვექნება აუცილებლად მოუწევთ და მას მოუწევს აქ მოსვლა და დარჩენილ კითხვებზე პასუხის გაცემა. ჩვენ შეგვიძლია ახლა გამოვაცხადოთ შესვენება და განვაახლოთ 3 საათზე მეორე საკითხით რომელიც არის 51 საჯარო სკოლის და პირველი ექსპერიმენტული საჯარო სკოლის წარმომადგენლების მოსმენა. მადლობა, სხდომა დახურულია.